ამცავებმა მწყემსების განზრახ მკვლელობასა და ცხვრის ფარის გატაცებაში ბრალდებული ზვია ტორაძე და მისი თანამზრახველები გიორგი ნიკოლაშვილი და ზურაბ გოგნიაშვილი დააკავეს. ბრალდებული თანამზრახველებთან ერთად გარდაბნის რაიონის სოფელ ახალსოფელში თავს დაესხან ათესავის ფარნაოს ტორაძის კუთვნილ ცხვრის ფარას და სანადირო თოფით ადგილზე მოკლა მწყემსები ძმები კობა და სულხან არაბულები, რომელთა გვამები წინასწარ ამოთხრილ ორმოში გადამალა. მათ ბრალის დამტკიცების შემთხვევაში თავისუფლების უვადო დახვეთა ემუქრებათ. ფარიკო ტორაძეს ყავდა ცხვარი, მას ყვანდა ორი მწყემსი. მანქანით რომ მივედით, მწყემსები ჩვენკენ წამოვიდნენ. სანადირო თოფი მქონდა სახლიდან წაღებული. მე გადავედი თოფით, პირველ რომელიც მოდიოდა მანქანასთან რომ მოვიდა ვესროლე და გადავარდა. მეორემ გაქცევა სცადა, იმასაც ვესროლე. მრავლდებული თანამგზავრებთან ერთად გარდაბნის რაიონის სოფელ ახალსოფელში თავს დაესხა ნათესავის ფარნაოს ტორაძის კუთვნილ ცხვრის ფარას და სანადირო თოფიდან ადგილზე მოკლა მწყემსები ძმები კობა და სულხან არაბულები, რომლის გვამების გადამალა წინასწარ ამოთხრილ ორმოში. ხოლო ნიკოლეიშვილი და გოგნიაშვილმა გარეკეს ცხვრის ფარა, რომელიც წინასწარი შეთანხმების მიხედვით პატარძეულთან მიყიდეს ივერი ჭეპაშვილს. გამოძება მიმდინარეობს საქართველოს სესხლის სამართლის კოდექსის 100 მოხლით, რაც თვალისწინებს თავისუფლების უვადო აღქმას.